შემდეგი კალენდარული მატჩი ოზურგეთის მერცხალმა ჭიათურის მაღაროელთან სახლში გამართა. Თამაშს ორივე მხარისთვის პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან სწორედ ის წყვეტდა, რომელი მათგანი დარჩებოდა პირველი ლიგის მეორე ადგილზე და ამ პოზიციით ფლეი-ოფში თამაშს გაინახდებდა. Დაძაბული მატჩის პირველი ტაიმის ბოლო წუთზე გოლი მერცხალის ფეხბურთელმა ლაშა კალანდაძემ გაიტანა და ანგარიში 1-0 ოზურგეთელების სასარგებლოდ მეორე ტაიმში ჩენარჩუნდა. Საბოლოოდ კი გამარჯვება მერცხალს დარჩა. Შემდეგი ორი მატჩი ოზურგეთის მერცხალს ტყიბულის მეშახტესთან და ახალციხის მესხეთთან ელოდება. Ეს თამაშები საბოლოოდ გადაწყვეტს მერცხალის უმაღლეს ლიგაში გადასვლის საკითხს. Ეს გამარჯობა ჩვენთვის აუცილებელი იყო. მოწინააღმდეგე ძლიერია, დაგომლექტებულია ძლიერი ფეხბურთელებით. მიუხედავად ამისა, ოზურგეთის მერცხალმა ყველაფერი გააკეთა მოგებისათვის და ეს კიდე ერთხელ ნავიჯია გადადგმული იმისათვის, რომ ჩვენ პლეი-ოფში მოხვდეთ. დიდი მადლობა ოზურგეთელ გულშემატკივრებს, რომლებმაც ასე მხურვალედ დაუჭირა მხარი ჩვენი გუნდის წარმატებას.